განსაკუთრებული დღეს არის, რომ თვალსწრაფობაში არ იყავ, რომ როგორც ეკლესიაში მოდიხარ, ისე უნდა იცხოვრო დიაში. ისეთი აი ზნეობრივად, ჩაცმულობით, გარეგნობით და აი ქრისტიანობის დაცვით და ქართული მამაპაპის ტრადიციის დაცვით. ეს არის ჩვენი ღვთის წინაშე პირდაპირ სწორი ქრისტიანობა. და დავროცოთ ხმესვა და შეგაგნივიოთ ეს და თქვენი ასეთი მოქმედება იცოდეთ, რომ ეს ქადაგება არის. თქვენი ქადაგება. უსიტყვოდ ქადაგება ეს თქვენი, რომ თქვენ ჩანხართ რაც უნდა იყოს ადამიანის შეხედულობა, აღნაგობა მამაკაცის, მამადიდოსანის, ესე იგი, ეს რო თქვენი ქადაგება არის ეს. ასე თუ არ იცოდეთ აქანა თუ ესე იგი ეკლესიაში მოდიხარ, მოწესრიგებულ და იცით ეგი, ისე უნდა იყოს დიაშიც. და ამას თქვენი ცხოვრება იქადაგებს და თქვენ ამითი დიდ მადლი მიგეცემთ. დავროცოთ მეცვა და შეგაგნივიოთ ყველაფერი..